ხეშენ ვილაპარაკებ თანამედროვე სამყაროში ჯერ კიდევ პოპულარულ და როგორც ჩანს არასოდეს არ დავიწყებულ ფრიდრიხ ნიცშეზე და განსაკუთრებით მის უდიდეს ნაწარმოებზე, რომელსაც ქვია ესე იტყოდა ზარათუსტრა, ყოველ შემთხვევაში ასე ჟღერს მისი ერეკლე ტატიშვილისეული ქართული თარგმანი. ფრიდრიხ ნიცშე მოგეხსენებათ, ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი სახელი არის კაცობრიობის ისტორიაში და ეს აშკარად ყველაზე დიდი სახელია ევროპული აზროვნების ისტორიაში. წარმოუდგენლად მნიშვნელოვანი ფიგურა და წარმოუდგენლად სხვადასხვა განსხვავებული მოსაზრებები არის მის შესახებ. იგი პოპულარული გახლავთ, მასზე მუდმივად მიმდინარეობს მსჯელობა საქართველოში. მოგეხსენებათ, ნიცშე პოპულარულია დღიდან, მე მგონი, მისი დაბადებისა. ახლა მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული კაცი იყო საქართველოში ძალიან დიდი ხნის წინათაც კი. უნდა ვთქვათ პირდაპირ, რომ ნიცშე, რომელიც 1844 წელს დაბადებული პასტორისა და პასტორის ქალიშვილის ოჯახში, ანუ კლიანად ასე თქვა გარშემორტყმული იყო რელიგიით და ქრისტიანობით, გახდა ქრისტიანობასთან მებრძოლი კაცის სიმბოლო. ამიტომ, მარტო იმიტომ, რომ მასზე ჩვენ გვაქვს გადაცემა, ვიღაცები შეიძლება გაღიზიანდნენ, მაგრამ მე სწორედ არ ვაპირებ მისი ასე თქვათ ქრისტიანობასთან დაპირისპირებაზე ბევრ ლაპარაკს, ვინაიდან სინამდვილეში ნიცშე ქრისტიანობას კი არა, ნიცშე ანობას დაუპირისპირდა, იზმების მოწინააღმდეგე კაცი იყო და ეს არის პირველი მოძღვრება, რომელსაც არ ყავს მიმდევრები მოძღვრებითი თვალსაზრისით. წარმოიდგინეთ, რომ ნიცშე არის კაცი, რომელმაც შექმნა ახალი რელიგია, რომელსაც არ ყავს არც ერთი ადეპტი. სამაგიეროდ, ნიცშე არის კაცი, იმიტომ რომ თვითონ იბრძოლა იმაზე, რომ ის არ ყოფილიყო წმინდანი და ეს არ ყოფილიყო ასე ვთქვათ რელიგიური კულტის საგანი. სამაგიეროდ, ნიცშე არის კაცი, რომელიც დღემდე აღელვებს კაცობრიობა, დღემდე დღის წესრიგს, ასე თქვა, საკაცობრიო ინტელექტუალური სამყაროს დღის წესრიგს დღემდე ადგენს ფრიდრიხ ნიცშე, კაცი, რომელმაც ფაქტობრივად 1898 წლის 2 იანვრის შემდეგ შეწყვიტა არსებობა. ესა ის დღე, როდესაც იგი შეიშალა და ამის შემდეგ მისგან არაფერი მნიშვნელოვანი არ წამოვიცულა და ვერ წამოვიდოდა. მაგრამ ის რაც ხდება ამ მოკლე პერიოდში 40-იანი წლებიდან 80-იან წლებამდე, ის ყველაფერი აღმოჩნდა იმდენად მნიშვნელოვანი, რომ ბევრჯერ სცადეს ნიცშეს ჩამოწერა და თქმა, რომ ეს უკვე ეკუთვნის ისტორიას, დამთავრდა მისი ამბავი. ეს სხვა შორის თქვა მისმა ყველაზე დიდმა მოსწავლემაც, თომას მანმა, 1857 წელს დაწერილში, რომ ნიცშე ეს ისტორიის კუთვნილება, სცადა გაეკრიტიკებინა ნიცშე იმის გამო, რომ მასში მართლა აღმოჩნდა ის პოტენციალი, რაც გამოიყენეს ფაშისტებმა. მაგრამ ჩვენ ახლავე შეგვიძლია ვთქვათ, ნიცშე არანაირი ფაშისტი არ ყოფილა, ნიცშე ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნებოდა გერმანული ფაშიზმის გულშემატკივარი, იმიტომ რომ ნიცშე იყო გერმანიის მოწინააღმდეგე გერმანელი კაცი, რომელსაც ეზიზღებოდა გერმანია როგორც სახელმწიფო, თუმცა კი რა თქმა უნდა დაწყებული სხვანაირად ჰქონდა. ესა ისტორია ადამიანისა, რომელმაც ჯერ შეიყვარა გერმანია, სანამ იგი დაქუცმაცებული იყო და იბრძოლა მისი ერთიანობისთვის, როცა პრუსიას აღმოაჩნდა ის ენერგია, რაც ძალიან უცნაური არის, იმიტომ რომ პრუსია იყო ერთადერთი არაგერმანულენოვანი ნაწილი გერმანიაში. ანუ რუსელები არ არიან გერმანელები, რუსული ენა ამჟამად მკვდარი, გახლავთ ერთ-ერთი ბალტური ენა და ეს არის ლიტურის და ლატვიურის მონათესავე და სლავური ენების ნათესავი, არანაირი კავშირი პირდაპირ და ღრმა გერმანიკულ ენებთან არ აქვს. მაგრამ პრუსიელი ხალხი აღმოჩნდა საუკეთესო გამაერთიანებელი და პრუსიელებმა გაერთიან საფრანგეთთან 1871 წლის ომში გაიმარჯვეს და შეძლეს გერმანიის იმპერიის შექმნა. აი მაგ დღეებში ბატონი ნიცშე იბრძოდა გერმანიის მხარდასაჭერად. როგორც კი დაინახა გერმანიის სახელმწიფო, რომელიც მას დაიწყო აღზევება, რომელმაც წარმოშვა თავისი გიგანტი ბისმარკის სახით, ნიცშემ დაწერა სპეციალური წიგნი თავისი ბიოგრაფიის აღნიშნული, მისი ბოლო ნაწარმოები ეკე ჰომო, ხანდახან ამბობენ ესე ჰომოს. მე როგორც კლასიკური ფილოლოგის წარმომადგენელი, ნიცშეს ასე ვთქვათ კოლეგა, ყველას ვთავაზობ წავიკითხოთ ლათინური ტრადიციული წაკითხვით, ანუ როგორც იწერება დაახლოებით ისე იკითხებოდა.
ორგვარი ფრანგული, გერმანული, ინგლისური და იტალიური გავლენების გარეშე, სადაც სხვადასხვანაზე ექსე, ექცე, ექჩე, ესე, ბევრნაირად კითხულობენ, მაგრამ ნიჩეს სხვა შორის ცნობილია თვითონ როგორ კითხულობდა. თვითონ კითხულობდა კლასიკურად ეკე ჰომო, ანუ აი ადამიანი, ესაა მისი ავტობიოგრაფიული ხასიათის თხზულება, რომელსაც აქვს მიძღვნა. ვუძღვნი ბისმარკს ნიშნად ჩემი მისდამი საშნელი სიძულვილისა. რა თქმა უნდა, ცენზურა მაშინ ეს არ გაუშვა და დაბეჭდეს უბრალოდ ეკე ჰომ ბისმარკის გარეშე, მაგრამ ეს სიძულვილი დარჩა. ეს არის სიძულვილი ყველანაირი გერმანული სახელმწიფოებრიობისადმი და ესაა სიძულვილი ანტისემიტიზმისა და გერმანელი ეგრეთ წოდებული თეთრი ქერათმიანი კაციჭამიებისა. ეს ნიჩეს ტერმინებია სულ, ასე რომ ვისაც გონია, რომ ნიჩე ფაშიზმის იდეოლოგი იყო, რა თქმა უნდა, ეს საქმის ჩაუხედაობა. უპირველეს ყოვლისა, თუ როგორი არის ნიჩე, ამის გაგება შეიძლება მისი ორი წიგნი. ნიჩემ ბევრი წიგნი დაწერა, თუმცა წიგნი, რასაც ქვია, ყველას არ დაერქმეოდა. ზოგიერთს, მაგალითად, ჩემი, როცა მე ვიყავ ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი, მყავდა წყინვალე მოადგილე, ახლაც ერთ-ერთი მოადგილე არის ლევან თაქთაქიშვილი, რომელიც განასხვავებდა ერთმანეთისაგან ბეჭდურ პროდუქტსა და წიგნს. და ნებისმიერ ავტორს გულს უკლავდა იმით, რომ თქმენი ბეჭდური პროდუქცია და რაღაცა ასე ეუბნებოდა, ესე იგი, ანუ წიგს რაღაცა თვისებები აქვს. მე არ მინდა ახლა დეტალებში შესვლა, მაგრამ ნიჩეს სწორედ არა აქვს წიგნები დაწერილი, ორი წიგნი აქვს დაწერილი და უამრავი კრებული აფორიზმებისა, რომელსაც სხვადასხვა სათაური აქვს, მაგალითად სიკეთის ბოროტების მიღმა, ანტიქრისტიანი ან ანტიქრისტე და სხვა და სხვა. ბევრი წიგნი მან დაწერა ისე, რომ სინამდვილეში აი წიგნის ხასიათი მას არ ქონდა, ეს იყო კრებული. შეიძლება ითქვას, არის აფორიზმების კრებული, სადაც პირველ გვერდზე რომ აფორიზმი წერია, მესამე გვერდზე მისი საწინააღმდეგო აფორიზმი შეიძლება ეწეროს და არაფერი უცნაური ამაში ნიჩესთვის არ არის. ორადორი წიგნი, რომელიც არის მთლიანი და რომელსაც აი დღესასა ჩვენ ლევან თაქთაქიშვილი, რომელსაც წიგს დაარქმევდა, დღესასა ჩვენ წიგს დაარქმევთ, ეს არის მისი პირველი დიდი ნაშრომი, რომელსაც ჰქვია ტრაგედიის წარმოშობა მუსიკის სულიდან და მისი ერთ-ერთი უკანასკნელი ბოლო ნაშრომი ესე იტყოდა სარატოსთან. აი ესენი წიგნებია. ამ პირველსა და ბოლოს შორის არის ღრმა კავშირი. და საერთოდ ნიჩეს გაგება შეიძლება საერთოდ ვთქვათ, პირდაპირ ნიჩეს თავიდან ბოლომდე 100% გაგება შეუძლებელია. ეს არ შეიძლება თვითონ ნიჩესაც, იმიტომ იგი არის წინააღმდეგობრივი და მიუხედავად იმისა, რომ გითხარით, რომ ბევრი გააკრიტიკა ანტისემიტიზმის გამო, თვითონ იუდაიზმი გააკრიტიკა, რაც ახლა მართალი გითხრათ ისრაელში დღემდე არ არიან ამით აღფრთოვანებული, თუმცა შემდგომ ხანებში იყვნენ ებრაელები 20-იან წლებში, რომელიც ამბობდნენ, რომ ნიჩეს კრიტიკა ჩვენ დაგვეხმარა ახალი სიონიზმის ჩამოყალიბება. უფრო სწორად გავიაზრეთ, ასე ვთქვათ, სიონისტური ამოცანა იყო ასეთი ნათქვამიც, მაგრამ ნიჩე ვინაიდან ებრძოდა ყველა ტიპის რელიგიას, მათ შორის ყველაზე შემწყნარებლურსაც კი, როგორიცაა ბუდიზმი, ზოროასტრიზმი, იმიტომ აქ შეცდომაში არ შეიყვანოს იმ ამბავმა, რომ მის წიგს ქვია ესე იტყოდა ზარათუსტრა და ზარათუსტრა არის ასე თქვა ზოროასტრიზმის ფუძემდებელი ფიგურა, უნდა ვთქვათ, რომ პირველი დარტყმის საგანი არის თვითონ ზარათუსტრას მოძღვრება. ანუ ფაქტობრივად ნიჩემ დაწერა ახალი ზარათუსტრა, რომელიც განაქიქებს და მთლიანად, ასე ვთქვათ, უარყოფს ძველ ზარათუსტრას, იმიტომ რომ ძველი ზარათუსტრა, ზოროასტრიზმი, არის სწორედ ის რელიგია, რომელმაც მოიგონა, რომ ღვთაებრივი წარმოშობისა, როგორც იკეთე, ისე ბოროტება. ნიჩემ ეს ერთი კარგად ისწავლა თავიდანვე, ძალიან ღრმად და სწრაფად გაერკვა იმაში, რომ სიკეთე და ბოროტება ესაა სისულელე. ანუ ადამიანი არის სიკეთის და ბოროტების მიღმა. რაც სიკეთეა შენთვის, ის შეიძლება ბოროტება იყოს ჩემთვის. რაც სიკეთე ერთი ხალხისთვის, ის შეიძლება იყოს ბოროტება მეორე ხალხისთვის და სხვა. ნიშანთა სისტემაში ცნობილია, რომ ესეთი პირველადი დაპირისპირებებიც კი, როგორიცაა თეთრი, შავი, შავი, თეთრი, არის პირობითად დაკავშირებული. მაგალითად, ჩვენს წარმოდგენებში შავი ცუდია, თეთრი კარგია, შავს ვიცვამთ გლოვის დროს, თეთს ვიცვამთ, ასე ვთქვათ, ლხინის დროს. საქორწინო კაბა არის თეთრი კაბა, მაშინ როდესაც, ასე ვთქვათ, ტრაგიკული და ხაზგასმით სასიკვდილო ფერი შავია, აი ასეთი შავი კაბით გამოჩნდება, ვთქვათ, ანა კარენინა და სხვა. მაგრამ
ეს არ არის უნივერსალური. უნივერსალურია, რომ ეს ფერები ერთმანეთს უპირისპირდება, მაგრამ ის, რომ თეთრი არის სიცოცხლისფერი და შავი სიკვდილისა, ეს ევროპული აზროვნება, იმიტომ ჩინეთში მგლოვიარენი სწორედ თეთრ სიცვამენ და სწორედ თეთრია ნიშანი მგლოვიარობისა და იმდენად მაგარი ნიშანია, რომ აგერ ჩვენ ამდენი ხნით და ამხელა მანძილით ვართ ქართველები დაშორებული ჩინელებს, მაგრამ ჩვენც თეთრით ბრინჯით მამთავრებთ ჩვენს ჭირის სუფრას. ანუ სიკვდილის ფორმულა და დამთავრება არის თეთრი. ჩინეთში ბრინჯი, მოხარშული ბრინჯი არის სუფრის დამთავრების ნიშანი, ამიტომ გაფრთხილებული არიან ტურისტები, როცა შეხვალ სადმე სტუმრად, თუ პირდაპირ ბრინჯი მოგიტანეს, ეს ნიშნავს, რომ სახლში საჭმელი არ არის. ადეკით წამოდით, მადლობა, ის ბრინჯი არ შეჭამოთ. და თუ მოგართვეს და მოგართვეს და მოგართვეს, ბრინჯს რო დაინახო, უნდა მიხვდე, რომ უნდა წამოდგეს და ახლობით ისაა თქვენთან სუფრაზე ტორტი რო შემოდის. ერთ სიტყვით იმის თქმა მინდა, რომ ფრიდრიხ ნიცშემ ძალიან ადრე აღმოაჩინა სიკეთისა და ბოროტების რელევანტურობა და ეს მისი ერთ-ერთი იდეა, რომ ლაპარაკი სიკეთეზე და ბოროტება სერიოზული ლაპარაკი არ არის. შესაბამისად, ყველა ის მოძღვრება, ანუ ყველა რელიგია, რომელიც ლაპარაკობს სიკეთესა და ბოროტებაზე, მან გამოაცხადა სისულელით. რა თქმა უნდა, ასეთი კაცის წიგნები ითვლებოდა სულელის ნაწერებად და ის არ იყო პოპულარული. მითუმეტეს ვერ იქნებოდა პოპულარული მისი ის წიგნი, რომელსაც ჰქვია მუსიკის სულიდან ტრაგედიის წარმოშობა, ვინაიდან ეს იყო ძალიან უცნაური შემთხვევა. უნდა ვთქვათ, რომ ნიცშე იყო განათლებით კლასიკოს ფილოლოგი, კლასიკური ფილოლოგიის გარდა თეოლოგიასაც სწავლობდა, ახლა გასაგებია ვიზი ოჯახიდანაც იყო, მაგრამ ერთი წლის განმავლობაში ბონში სწავლობდა, ერთი წლის განმავლობაში რაც ისწავლა საკმარისად ჩათვალა, ამოუვიდა ყელში, არ გააგრძელა სწავლა, თვით ძალიან აწყენინა დედას, რომელიც როგორც გითხარით სონაც პასტორის ქალიშვილი იყო, მამა ნიცშეს ადრე გარდაეცვალა, ამიტომ ვერავინ ვერ გააკონტროლა ეს ამბავი, რომ იგი გადაიხარა თეოლოგიის სრულად საწინააღმდეგო მხარეს, კერძოდ კლასიკური ფილოლოგიისგან. კლასიკურ ფილოლოგებს მე ვარ კლასიკური ფილოლოგიის წარმოადგენელი, სულ გვედება ბრალად პოლითეიზმი, ანუ არაქრისტიანობა და სიმპათიები წარმართობის მიმართ და სხვა, რაც არ არის დასამალი. შეუძლებელია კლასიკურ ფილოლოგს არ ქონდეს ასეთი ტიპის დამყაიდის სიმპათიები და შეუძლებელია მან მართლა თქვას, რომ პლასტიკური ბერძნული მითები არაფერს არ წარმოადგენს და სერიოზული არაა და სხვა, ეს სრულად წარმოუდგენელია. ნიცშე იმდენად ღრმად განისწავლა ამ საქმეში, რომ ჯერ კიდევ სტუდენტი, ისე რომ სადოქტორო არ ქონდა დაცული, აირჩიეს ბაზელის უნივერსიტეტის პროფესორად. ის ძალიან ღრმა და საფუძვნიანი ცოდნის გამო მოხდა და ამის შემდეგ ჩავიდა გამოცდის ჩასაბარებლად და ხალხმა თქვა, რომ როგორ ჩავიბაროთ ამ კაცის გამოცდა, უკვე კოლეგაა, პროფესორია და გამოცდის გარეშე მიანიჭეს სამეცნიერო ხარისხი, მე მგონი ბევრი არაფერი არ შეშლიათ, ნეწაკი კიდევ ვინმე დაიბადებოდეს კლასიკურ ფილოლოგიაში, თუნდაც ამ დარგისთვის მნიშვნელობის მიმნიჭებელი ნაშრომის მიხედვით. ნიცშემ დაწერა ეს წიგნი, ტრაგედიის წარმოშობა, რომელიც კლასიკურ ფილოლოგიაში არ იყო მიღებული და არ არის დღემდე მიღებული და რამდენიმე დამთხვეული ფილოლოგი მართლიგებში მეც ვარ, საქართველოში მე მგონი კლასიკურ ფილოლოგიაში მეტი არ დარჩა არავინ, ვინც აღიარებს ნიცშეს, ამას ორნი ვიყავით მე და ცხონებული გიახომირკი. ეს სოფლიო კლასიკურმა ფილოლოგიამ არ მიიღო ეს წიგნი. რატო? პირველი, ესა წიგნი დაწერილი არა კლასიკურ ფილოლოგიურად, ანუ მაში არ არის ციტირებები, მაში არ არის მინიშნებები, გვერდები და სხვა, და არ არის ნათქვამი, რომ მაღალი ალბათობით, დაბალი ალბათობით და შესაძლოა და ამ ტექსტის გარეშე ესა ქართველის დაწერილი წიგნს გავს, რომ აი მე გეტყვით, ეს არის ასე. წერს ისე, რომ ციტირებებს არ ახდენს, არაფერს არ ამტკიცებს, ანუ გერმანული წერის სტილი რა იყო მანამდე ნიცშემდე და რა არის დღემდე. მოყავს თეზისი და ამბობთ, და ჩვენ ახლა ამას დავამტკიცებთ. და მერე არის მტკიცება. ნიცშე არაფერს არ ამტკიცებს. წიგნი წერია ისე, ვითომ მან დაინახა ეს ასე, ან პირდაპირ ყურში უთხრა ვიღაცამ, ან თვითონ არის შემოქმედი, თვითონ არის ბერძნული ტრაგედიის მამაც და დედაც და ყველაფერი და გვიყვება როგორ იყო ეს. ნიცშემ თქვა ასეთი იდეა, რომ არის წარმოდგენა, რომ ბერძნები ესაა კაცობრიობის გარიჟრაჟი და მისი ოპტიმისტური ხანა. ყოველთვის როდესაც ვამბობთ ბერძნები, ჩვენს თვალწინ გადაიშლება რაღაც ნათელი სურათები, ჰომეროსი და სხვა, და ამ დროს ბერძნებს ჰქონდა ტრაგედია. და რატომ?
რატო თუ ასეთი ოპტიმისტები იყვნენ სიკვდილზე, რატო ლაპარაკობდნენ? და ნიჩემ აღმოაჩინა, რომ ბერძნულ სამყაროში ორი ძირითადი იდეა არის: იდეა პლასტიკური, ულამაზესი, უმშვენიერესი, სიზმრისეული, რამასაც მან უწოდა აპოლონური, იმიტომ აპოლონია სიზმრის, სინათლის, მუზების და ხელოვნების ღმერთი, და ეს არის გაწონასწორებული. ესა მოკლედ რო ვთქვათ, რო შევხედავთ ასე ვთქვათ პართენონს, ესაა საბერძნეთი. ეს არის საბერძნეთი, იმიტომ პართენონი, ეს არის ოქროს კვეთი, ეს არის გაწონასწორება, ეს არის სილამაზე, ეს არის მშვენიერება, ეს არის ჰარმონია, ეს არის წესრიგი. ისე როგორც წესრიგი არის ათენური კანონმდებლობა, კლისტენეს რეფორმები და სხვა. მაგრამ ეს არ არის მთელი საბერძნეთი, იმიტომ რომ არსებობს სხვა, მეორე გაუწონასწორებელი, გადარეული, გიჟი ღმერთი, რომელიც უპირისპირდება ამ აპოლონს, რომელიც არის კიდევაც ტრაგედიის მამა. არა აპოლონისგან წარმოიშვება ტრაგედია, არა ქნარისგან, არა ლირისგან, არა სიმებიანი საკრავისგან, რომელსაც ახლავს სხვა ჩვენს პოეზიის დაბადება, იმიტომ უკრავთ სიმებზე და პირი თავისუფალია და რეჩიტატივით ვამბობთ ლექსებს, არამედ მუსიკისგან, კერძოდ სასულე მუსიკისგან, როცა უკრავთ ფლეიტაზე, უკრავთ რამე სასულე ინსტრუმენტზე, გრჩება შანსი არ გვაქვს სიტყვისა, გრჩება მხოლოდ ტანის მოძრაობა. აი ამ მოძრაობიდან, ხოროსიდან, გუნდიდან, ცეკვიდან დაიბადა ტრაგედია ნიცშეს აზრით. ხოლო ეს ყველაფერი, ეს როკვა, ეს არის ის სიგიჟე, რომელიც ჩვენ ყველას გვინახავს დღეს. დღესაც შეგვიძლია ვნახოთ, აი განსაკუთრებით აი 60-იანი წლების ფილმები, ვისაც ვნახავს ბიტლების ჩასვლა ამერიკის შეერთებულ შტატებში, გოგოების კივილი, წივილი და სხვა, სხვა ჩვენს ნებისმიერ ქართული როკ ანსამბლის გამოსვლისას იგივე შეიძლება მოხდეს, რა თქმა უნდა, ნაკლები ინტენსივობით და შეიძლება უკეთესი გოგოებით, მაგრამ ნაკლები კივილი, წივილით, მაგრამ მაინც აი ეს კივილი, წივილი, ეს ექსტაზი, რომელსაც იწვევს მუსიკა, ეს არის ის საწყისი, რომლისგანაც ნიცშეს აზრით დაიბადა ტრაგედია, ესა დიონისე. და დიონისე გახდა მისი მთავარი ღმერთი. როდესაც ნიცშემ ნელ-ნელა დაიწყო გონების დაკარგვა, სანამ ის აბედისერო დღე დადგებოდა, როცა მან ცხენის ცემა დაინახა და ამის გამო შეიშალა, და ეს არის ძალიან უცნაური, იმიტომ ასეთი სიზმარი უკვე იყო აღწერილი მსოფლიო ლიტერატურაში, და პარალელურად ხდება ეს ამბები ერთმანეთისგან დამოუკიდებლად. დოსტოევსკის აქვს ეს სიზმარი, საშინელი დანაშაულის და სასჯელის მთავარი თემა. აი ეს ორი საშინელება სანამ მოხდებოდა, მანამდე ნიცშე თავის თავს განიხილავდა როგორც დიონისეს. ხანდახა ხელს აწერდა ხოლმე წერილებს დიონისე. დიონისე, დიონისური საწყისი, ანუ არანორმალური სიშმაგე, გადარევა, მენადები და სხვა გამოაცხადა მან თავის საფუძვლად. და წარმოიდგინეთ ახლა გერმანია, რომელიც არის სრული ანტიპოდი ამის. გერმანია, რომელიც არის ბახის სამშობლო. როდესაც გერმანიაში ჩატარდა გამოკითხვა 100 საუკეთესო გერმანელი, პირველ ადგილზე რა თქმა უნდა გავიდა კონრად ადენაუერი, იმიტომ მსოფლიოში ყველგან პირველ ადგილზე მიისწრაფვიან მეფეები ან პრეზიდენტები, მოკლედ დირექტორები. და შემდეგ საღაცა მეორე, მეხუთე, მეექვსე ადგილები არის დიდი ხელოვანისთვის. მანამდე ვიღაცები არიან, თავის სტრუქტურა აქვს ამას, სხვა შორის წინოს სახალხო სიყვარულის საგანი და შემდეგ. გერმანიაში სახალხო სიყვარულის ადგილას ის კარლ მარქსი, საქართველოში მაგ ადგილას ჩაჯდა ზვიად გამსახურდია, საფრანგეთში მსახიობი კოლუში, რომელიც ძალიან სასაცილო მსახიობი იყო, ერთხელ პრეზიდენტობაზე იყარა, კლოუნი იყო სინამდვილეში, და ლედი დაიანა დიდ ბრიტანეთში. წარმოიდგინეთ, რომ მეხუთე ადგილი არის ხელოვანის ადგილი საქართველოში, ესა რუსთაველის ადგილი, ან ვაჟა-ფშაველას ადგილი, იქ საფრანგეთში ესა ჰიუგოს ადგილი, ინგლისში შექსპირის, ხოლო გერმანიაში ბახის, ანუ ბახი წესრიგი, მოწესრიგებულობა, ორდნუნგ, ჭეშმარიტი გერმანული მუსიკა, რომელშიც არის ჰარმონია, რომელშიც არის ჰარმონიის კანონები. მუსიკა თუ არ იცი, შეგიძლია ისწავლო ბახს, მოუსმენ, გაიგებ, რომ აჰა, თურმე სიზე არ შეიძლება დამთავრდეს, უნდა გადავიდეს დოში და ასე შემდეგ. და გასაგებია, 24 ტონი არსებობს, ესე იგი 24
ტემპერირებული კლავირი დაიწერება ბახისგან 23 კი არა 25 არამედ იმდენი რამდენიც არის და სხვა. და წარმოიდგინეთ ამ გერმანიაში ვიღაცა მოდის და წერს ასე წიგნს სადაც არასაბუთებს არასკნის არაფერი და ამბობს რომ ბერძნებში მთავარი არის არა ის რაც თქვენ გონიათ საბერძნეთი აპოლონიდან ათელი მითები არამედ იმის წიახში რაც არის ის რასაც არის რაც არის დიონისური. სხვა ჩვენ საკიდან მოდის განმარტება ტერმინის რომელიც გამოიყენა შემდგომში თომას მანმა ეგრეთ წოდებული ჯადოსნური მთა იმიტომ რომ სწორედ ამაზე თქვა ნიჩემ რომ საბერძნეთი ესა ეს მთა ჯადოსნური მთა რომელსაც უყურებდა გონია ესა მისი მწვერვალი და სინამდვილეში ეს თა უნდა დავანგრიოთ ჩავძლეთ სიღრმეში და აი იქ არის მისი ნამდვილი დიონისური საწყისი და ეს ყველაფერი დანარჩენი რაც აშენებულია აპოლონური ეს სინამდვილეში ნამდვილი არ არის. ამიტომ მან დაასკვნა რომ პირველი ტრაგიკოსები იყვნენ ნამდვილები მათ ესკილე იყო ნამდვილი და ახლობით იმას ამბობს რასაც ამბობდა სულ ჩემი საყვარელი არისტოფანე ისიც ამას ამტკიცებდა. შემდეგ უკვე აპოლონი გამოაჩინა ვთქვათ სოფოკლემ და ბოლოს და ბოლოს ეს აპოლონზე უარესი თითქმის სოკრატე გამოაჩინა რომელიც არის მკვლელი დიონისური საწყისისა ლოგიკა აზროვნება და სხვა მოკლა საბერძნეთი სოკრატემ ნიჩეს აზრით. ჩემი ცხოვრება ძალიან რთული იყო იმის გამო, რომ მიყვარდა ორი კაცი, რომელთაც ერთმანეთი ძალიან სასტიკად არ უნდა ყვარებოდა. სოკრატე, როგორც მოაზრო, ერთის ხრი და ნიჩე, რომელიც ამბობს, რომ სოკრატე არის ყველაზე საზღარი ფიგურა კაცობრიობის ისტორიაში. რაც ნიშნავს იმას, რომ მან იბრძოლა ამის წინააღმდეგ. ამდენი ლაპარაკი გჭირდება მარტო იმისთვის, რომ ვიცოდეთ, ნიჩე ნელ-ნელა მიდიოდა იმ გზისკენ, რომ დიონისურს უნდა ბოლოს და ბოლოს გაემარჯვა ყველაფერში. დიონისე კაცმანოთქას ღმერთი არ არის. დიონისე ბერძნულ პანთეონში არ არის. ანუ 12 ღმერთში, ოლიმპიელ ღმერთებში დიონისე არ არის. მერე და მერე ბერძნებმა ნელ-ნელა გაწიე გამოწიეს და პატარა ადგილი უპოვეს ჰესტია გააგდეს და სხვა, მაგრამ დიონისე ყველაზე ახალგაზრდა ბერძნულ წარმოდგენებში. სინამდვილეში კი დიონისე ყველაზე ბებერია. აი ეს არის ნიჩესას. ამ აზრის განვითარებისთვის თავიდან იგი შოპენჰაუერის წიგნი ჩაუვარდა შემთხვევით სხვა ჩვენის ხელში და შოპენჰაუერისტი იყო. ანუ ნიჩეც პესიმისტი იყო. დიონისე მისთვის იყო პესიმიზმის სიმბოლო, სანამ არ დაინახა ვაგნერი, სანამ არ დაინახა განვითარება და ბოლოს ეს ყველაფერი უარყო. ესა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დიონისე არ უარყო, მაგრამ პესიმიზმი და სხვა ასეთი იდეები უარყო და თქვა, ვინაიდან არასეულ სიკეთე და ბოროტება, ვინაიდან ყველა მოძღვრება სისულელეა, ვინაიდან ის, რაზეც რელიგიები ლაპარაკობენ, შემიძლია გამოხატო ერთი სიტყვით, თქვა მან: საწყალი კაცი, მოხუცი კაცი, აზრზე არ არის, რომ ღმერთი მოკვდა. აი ეს იდეა. არა ღმერთების სიკვდილი, როგორც ეს არის ვაგნერთან, არამედ ღმერთის სიკვდილი. ყველა ღმერთი ერთად. ღმერთი ერთია, როგორც ხშირად ამბობენ ხოლმე მუსლიმები, რითიც ჩვენს გულსაც იგებენ, თუ ჩვენს გონია რომ ერთმანეთს უგებთ, მაგრამ ისინი სულ სხვა რამეს გულისხმობენ. ეს ერთი ღმერთი, რომელიც აი ყველა ღმერთი ერთად აღებული არის, ეს არის აჰურა მაზდა, ეს არის ბუდა, ეს არის ქრისტე, ეს არის მამა ღმერთი, ეს არის ასე ვთქვათ ნებისმიერი მოძღვრების ნებისმიერი ღმერთი. ეს ღმერთი მოკვდა. ნიჩე ამბობს, რომ იგი იყო და არ არის. ნიჩე არ ამბობს, რომ ღმერთი არ ყოფილა. ეს განსაკუთრებული ნიჩეზე როცა არის ლაპარაკი, ათეისტია. ვიღაცებს კარგად არ ესმით რას ამბობენ. ათეიზმი ეს ღმერთის აღიარების ერთ-ერთი ფორმაა, რომ მე შენ არ გაღიარებ, მაგრამ სხვა არ შენ. ათეიზმი ადამიანურია. ნიჩე არ არის ათეისტი. ნიჩე არის ანტიღმერთი. ეს სულ სხვა რამ არის. სულ სხვა რამ არის და აი ამ პესიმიზმის ნაცვლად, რომ თუ ღმერთი არ არის, მაშინ ყველაფერი ნებადართულია და ვაიმე რა გვეშველება, თქვა დოსტოევსკიმ, ნიჩემ თქვა: ღმერთი არ არის, ამიტომ ადამიანს აქვს პასუხისგებლობა. და იწერება ეს წიგნი, ესე იტყოდა ზარათუსტრა. ზარათუსტრას მთავარი იდეები არის მარადიული დაბრუნება,
და მოძღლება ზეკაცის შესახებ. უამრავი სხვა იდეა, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადი იდეები ესაა, რომ ყველაფერი დაბრუნდება და ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ადამიანი ვალდებულია გახდეს სხვა. ზეკაცი რა არის ეს იუბერკინში? რა ზეკაცი არ არის ახალი ბიოლოგიური მოდგმა. ეს არ არის ის, რასაც ჰიტლერი ხატავდა, რომ აი ჩვენ კერები, მაღლები და ლამაზები და ცისფერთვალებები. ამათ ესენ სწორედ ეს იზღებოდა ნიცშეს, მაგრამ დამ უღალატა, დამ სიკვდილის შემდეგ მუზეუმი გახსნა და ჰიტლერი რამდენჯერმე იყო ამ მუზეუმში და მთელი ამბები მოხდა, რომ რაღაცა მოძღვრება ჭირდებოდა. ახლა მართლა ბლავაცკაიას და ასეთ უწიგნურობას ხვარ დაეყნობოდა ამოდენა იმპერია და რა თქმა უნდა ნიცშე ჭირდებოდა როზენბერგს, ისე რომ ჭირდებოდათ რაღაცა ტიპის მოძღვრება, თუმცა არ იყო ამაში არანაირი სამართლიანობა. ნიცშე არ გულშემატკივრობდა, ნიცშემ თქვა შემდეგ, და ჰიტლერი არანაირი ზე ადამიანი არიყო, ნიცშემ თქვა შემდეგი: ცაცარიელია, ღმერთი არ არსებობს, მარადიული სიცოცხლის და ზეცის და ასე შემდეგ იდეები მკვდარია. ამიტომ გაუმარჯოს მიწას, ხოლო მიწამ აღმოაჩინა ადამიანი და ზე კაცი არის მიწის კაცი. ზე კაცი არის ის, ვისაც არ წამს არაფერი მიწის გარდა. ანუ თუ შენ წამს მომავალი ცხოვრებას, სულის უკვდავება და სხვა, შენ ზეკაცი კი არა, ქვეკაციც არახარ, ბიოლოგიურად არსებული რაღაცა მცენარე ხარ, რომელიც ისე ძალიან დამოკიდებული ხარ სხვაზე. ამიტომ შენ ვალდებული ხარ ასეთი იყო: ადამიანმა უნდა გაიაროს სამი საფეხური და გადის ამ სამ საფეხურს. უპირველეს ყოვლისა, ჩვენ ვართ აქლემები. რას ნიშნავს აქ? ყველაფერს რო აიტანს. იმიტომ აიტანს, რომ მერე იქნება კაი ცხოვრება. ამ ცხოვრებაში ყველაფერი ავიტანოთ, ავიტანოთ ის, რომ მე დავდივარ ფეხი შენ და დიხარ ჯიპით, ავიტანოთ ის და შემდეგ. რატომ? იმიტომ იმ ცხოვრებაში მე მართალი ვიქნები და სხვა. მაგრამ აქლემს უჩნდება წინააღმდეგობის ცნობა. იმიტომ ის შენ არა მარტო ჯიპით დადიხარ, მე თან ჯიპით გადამივლი კიდევაც, მე ან წყალშემასხავ ან ისა და მაღიზიანებ მე. და ამიტომ ადამიანში ჩდება პროტესტის ნიშანი და ის ამბობს, რომ შენ არახარ, შენ არახარ კარგი. ადამიანი აქლემიდან ხდება ლომი. ლომი სტადია, კაი სტადია. ეხლა ძირითადად კაცობრიობა ლომებითა ამწუთას დასახლებული, თუმცა ამბობენ აქლემები ვართო, მაგრამ მართალი არ არის. იმიტომ რომ თვითგამოცხადებულ მორწმუნეთა რიცხვი არ ემთხვევა ჭეშმარიტ მორწმუნეთა რიცხვს, არ ემთხვევა ძალიან სერიოზულად. იმიტომ რომ გამოცხადებით, ახლა საქართველოში მაგალითად ვიკიპედიას რომ დაუჯეროთ, ვინც ქართველია ყველა მართმაიდებელია და უკაცრავად, მაგრამ რო არ იქცევიან ისე, ახლა ეს გასაგებია, რომ ყველა ვერ იქნება. რა თქმა უნდა, ასე არ არის, ძირითადად ლომები არიან, ძირითადად ამბობენ და მოიტა ჩემი და ყველაფერს არავიტან. შენ ჯიპი ყავდეს, მე არა, ეგ არ მომწონს და ამოწონთ. ეს ლომობა არის, ეს ძალიან სერიოზული ფაზარი, მაგრამ არ არის სინამდვილეში ის, რაც საჭიროა, იმიტომ რომ ეს გარდამავალი ფაზა. ბოლო ფაზა არის ბავშვი. ანუ იმის შემდეგ, რაც იყავი აქლემი და მერე გახდი ლომი, ლომი ძალიან მომხიბლავი სახეა, მერე ხდები ბავშვი, რას ნიშნავს? ყველანაირი წარსული, აი ეს ხსოვნა რა, ღმერთები რო იყვნენ და იქ ვიღაცამ რო იცოდა ჭეშმარიტება, რო არსებობს იკეთე ბოროტე, ეს ყველაფერი წავიდა. შენ ხარ სუფთა, როგორც ბავშვი, და აი ეს არის სწორედ მიწიდან დაბადებული ზეკაცის იდეა. ადამიანი ვალდებულია გახდეს უკეთესი. ვალდებული, ეს არ არის მისი სურვილი უბრალოდ, რომ აი რასასურველია რო გახდე, არა, ეს ვალდებულება. შემდეგში ნიცშემ, ხო ბევრი ვინმე წარმოშვა, შემდეგში ერთ-ერთმა მისმა ადეპტმა თქვა, ნუ კერძოდ ასე ვთქვათ, ეს იყო სიცოცხლის ფილოსოფია, შეიქმნა ეგზისტენციალიზმი და ეგზისტენციალიზმის ერთ-ერთმა ადეპტმა და მამამ თქვა, ადამიანს მიჯილი აქვს იყოს თავისუფალი. ნიცშე სწორედ ამას ამბობდა, რომ შენ თავისუფლებას კი არ ირჩევ, შენ თავისუფლებისკენ კი არ იხრები, ანუ შენ თავისუფალი ხარ მარტო შენ, ანუ შენობა, თვისობა, ადამიანობა მდგომარეობს იმაში, რომ შენ ხარ თავისუფალი. თუ შენ თავისუფალი არ ხარ, შენ ხარ აქლემი, არ ხარ ადამიანი. თუ შენ კრიტიკოსი ხარ თავისუფლების, შენ ხარ ლომი, მაგრამ ჯერ კიდე არ ხარ ადამიანი. ადამიანი ხდები მაშინ, როდესაც გჯერა,
რომ არ არსებობს არაფერი შენს ზემოთ. რომ არ არის კეთილი და ბოროტი საქციელი. რომ არსებობს ნება და შენ ამ ნებაში ხარ თავისუფალი. და აი ამ ნება თავისუფალ ნებაში იქცევი კარგად. და იქცევის ზნეობრივად. ნიცშე არის ზნეობრიობის მასწავლებელი, მიუხედავად იმისა, რომ ვიღაცებს გონიათ, რომ ლახანი იგი, ასე ვთქვათ, ერჩის ქრისტიანობას, ერჩის რელიგიებს და სხვა, ესე იგი უზნეო კაცია. ეს არ არის მართალი. პირიქით, ის ამბობს, რომ სწორედ მაგის გამო, რომ შენ დირექტორი არ აკავს, უფროსი არ აკავს, შენ ვალდებული ხარ, შენ თვითონ იყო. ეს ყველაფერი გაგებული იქნა სხვანაირად. ეს ვერ ბუნებრივია. გაგებული იქნა, რომ ვინაიდან ნიჩემ კიდე თქვა, რომ მეომრები მიყვარს ძალიან, აი გაგებული იქნა, რომ ავიღოთ იარაღი, დავიპყროთ სამყარო და ვიყოთ, ასე ვთქვათ, ყველას უფროსები, იმიტომ ჩვენ ვართ უფრო მაგრები, დესხვები და სხვა. არ იყო ეს პატივსაცემი ამბავი, მაგრამ ასე მოხდა. ამის შემდეგ ნიჩე ცხოვრების განმავლობაში იმდენად შეუმჩნეველი და არაპოპულარული იყო, რომ ფული არ ქონდა, უბრალოდ არსებობისთვის სახსრები არ ქონდა, სანამ არ გამოჩნდა ერთი პატიოსანი კაცი, გიორგი ბრანდესი, რომელმაც თქვა, ვაიმე ჩვენს წინაშე გენიოსია. და იცით, ყველა შეიძლება, როგორც ჩანს, ეს ერთი ბრანდესი. მახსოვს, მე მახსოვს, ეს ნიშნავს არ ვიცი ამ შემთხვევაში, მაგრამ ფაქტია, რომ ედგარ პო შეუმჩნეველი იყო, სანამ ბოდლერმა თქვა, ვაიმე ეს რა დავინახე და თარგმნა და ატეხა ერთი ამბავი და როგორც კი ფრანგებმა აღიარეს, ამერიკელებმა თქვა, ჩვენ ედგარ პო ყოლიაო და ასე შემდეგ. ზუსტად ასე მოხდა შექსპირთან დაკავშირებით. სანამ ფრანგებმა არ აღიარეს, მანამდე ინგლისელებმა არ აღიარეს, ასე მოხდა სხვებთან და გოეთეს შემთხვევაც კი ასე იყო, გერმანელებმა. კესრო შილერი ჯობია, მაგრამ თელმა მსოფლიომ როდა ასამუდღა, მე ესე იგი დაიაზრეს და ახლა უკვე ექშეცნომ აღარავის არ მოძდის. ზუსტად ასე ნიჩე, რომელიც იმის გამო, რომ არაფერი გერმანული აღარ მოწონდა, იმის გამო, რომ ძალიან ძალიან უცნაურად წერდა, არაგერმანულად წერდა, ლოგიკა გააძევა საერთოდ. უნდა არსებობდეს სივრცე, სადაც ლოგიკა არ იქნებაო, რა თქვა, მან და ფილოსოფოსი ვარ, ამბობდა, ფილოსოფოსი ლოგიკის გარეშე, ჰეგელის ქვეყანაში, წარმოუდგენელ რამეებს აკეთებდა. პოეტურად აზრუნებს ვიღაცამ თქვა და დაწერა, რომ ყველაზე საიზღარი და იდიოტი ხალხი პოეტები არიან და არც მეზარება კიდეც ისე აგინა პოეტებს, რომ ცოტა ხერხულიც კი არის მისი ციტირება. რატომ მოხდა ასე, არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, რომ ნიჩე არ იყო პოპულარული. სანამ ბრანდესმა არ თქვა, რომ ჩვენს წინაშე არის გენიოსი და ერთ დღეში უცებ ყველამ დაიჯერა, რომ გენიოსია და გამოცემლებებმა დაიწყეს მისი მილიონიანი ტირაჟით გამოცემა. ნიჩე მოესწრო ამ დიდების ზენით, უბრალოდ ძალიან ცოტა ხნის განმავლობაში, მაშინ ძალიან ინტენსიურად მუშაობდა და დაავადმყოფობა მხელი დარია. რაც შეეხება მის ავადმყოფობას, არის თეორიები ამ ავადმყოფობის შესახებ. არის თეორია, რომ ეს იყო ვენერული დაავადება, რომ ეს იყო სიფილისი. ეს განსაკუთრებით პოეტურია, იმიტომ რომ მე ამასთან დაკავშირებით ბევრი თეორია აიგება. ნიცშეს ცხოვრებაში იყო სულ ორი ქალი. მას უყვარდა ვაგნერის ცოლი, მას უყვარდა ერთი რუსის ქალი. ორივე შემთხვევა იყო ტრაგიკული. ვაგნერის ცოლთან დაკავშირებით ნიჩემ კვლავ გაიხსენა, საიდან დაბადებული, ასე ვთქვათ, ანუ კლასიკური ფილოლოგიიდან, მან თქვა, რომ ვაგნერიო ეს არის თეზევსიო, რომლის ცოლი არის არიადნა, ანუ ჩვენიანი მოგეხსენებათ, არიადნას დედა ქართველი იყო პასიფა, მათ მისცა მას გორგალი და გადაარჩინა მინოტავრთან ბრძოლაში, მაგრამ შემდეგში თეზევსმა, როგორც იციან ხოლმე ბერძნებმა, მიატოვა არიადნე, მაგრამ არიადნე გახდა დიონისეს მეუღლე. აი მე ვარო დიონისეო და არიადნა, ანუ ვაგნერის მეუღლე გახდება ჩემი მეუღლე, ამბობდა ნიჩე. ეს ქალი უყვარდა, იქ იყო სამკუთხედი, მე ამას გამოიწვია, რა თქმა უნდა, განხეთქილება. ვაგნერი ძალიან დიდი სახელია. ერთი პერიოდი ითვლებოდა, რომ ვაგნერი გაცილებით უფრო დიდი სახელია ვიდრე ნიჩე, მაგრამ ამ ყველაფერმა გაიარა. ვაგნერებიც კი ამოდენა ადამიანები მიდიან და მოდიან, ნიჩე რჩება. ნიჩეს ყოველი ახალი თაობა მარხავს და ემშვიდობება ნახვამდის ფრიდრიხ. და ყოველ ახალ მოსახვევში იგი ჩნდება, იმიტომ რომ წარმოუდგენელია განახლება, იმპრესიონიზმი, პოსტიმპრესიონიზმი, მოდერნიზმი, პოსტმოდერნიზმი, წარმოუდგენელია ნიჩეს გარეშე. არ არსებობს, არ არის დედამიწის ზურგზე ამ ტიპის გავლენის მქონე სხვა ვინმე, არ შეიძლება იყოს,
რატომ არ ვიცი ახლა, როგორ შეიძლება ამის ცოდნა, მე ბავშვობიდან, ჩემი ბავშვობიდან მახსოვს, რომ ის შთაბეჭდილება, რომელსაც ახდენდა ზარათუსტრა აკრძალული წიგნი, ჩვენ ქართული თარგმანი არ ჰქონდა მაშინ, არსებობდა თურმე, მერე გამოიცა, და ამაზეც მინდა ვთქვა ერთი რამ. ჩვენ ვიცით ძალიან ხშირად გაფეტიშება ყველაფრის, შესანიშნავი თარგმანია თავისი ეპოქის ღვიძლი შვილი ერეკლე ტატიშვილის თარგმანი. მაგრამ ნიჩე ხელახლა უნდა ითარგმნა, ეს წიგნი ხელახლა უნდა ითარგმნას. რატომ? იმიტომ რომ თანამედროვე ქართულ ენაზე უნდა იქნეს იგი გადმოცემული იმ ზიგზაგების გარეშე, რომელიც ახასიათებდა 30-იანი წლების თარგმანს. ხანდახან ესაა ზედმეტი პათოსი, ხანდახან ნაკლები პათოსი, არ ვიცი, ზიგზაგებია. ეს ეხება არა მარტო ნიჩეს, ეს ეხება მთელ შექსპირს, ეს ეხება ყველაფერს, იმიტომ აქ სამუშაო არის. მე მაგალითად გულის ტკივილით მინდა ვთქვა, რომ თუ კი დედამიწის ზურგზე არსებობდა წიგნი, რომლის თარგმნა მინდოდა, რომ მე განმეხორციელებდი, ეს იყო, არ ვიცი ეს გერმანული ენა, და ახლა რამდენიც უნდა ვისწავლო ნიჩეს დონეზე, მისი თარგმანის დონეს მე ვერ შევწდები, ბუნებრივია, მაგრამ გერმანისტების და განსაკუთრებით ქართველი კარგი ახალგაზრდა ფილოსოფოსების გასაგონათ ვამბობ ამას, განსაკუთრებით იმის გასაგონათ, ვინც თუ მოისმენს ამ გადაცემას, კი მიხვდება, ვისაც გულისხმობ, ვინც ყველაზე უკეთ ეს ლექციები წაგვიკითხა ნიჩეზე უფრო პიროვნებაზე, ვიდრე მის წიგნებზე, და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ნიჩეს პიროვნებაშია საიდუმლო, არის მის პიროვნებაშია საიდუმლო, როგორ არის ცოცხალი მოაზროვნე, როგორ არ დაძველდა, როგორ ყველაფერი დაძველდა, მარქსი დაძველდა, ენგელსი ხო თავიდანვე ძველი დაიბადა, მაგრამ მანამდე იყო, ხო, ესე იგი ფოიხტვაგერი, მანამდე იყო ჰეგელი, ყველაფერი ძველდება. პლატონის შესანიშნავი იდეა, რომელმაც ყველა რელიგია გაამართლა, რომ იდეები ჯობია იმას ნამდვილ ცხოვრებას, ესეც კი მოკვდა, ყველა მოძველდა ნიჩეს გარდა. ამიტომ გარკვეული გაგებით შეიძლება ითქვას, რომ ნიჩე არ არის ფილოსოფოსი ფილოსოფოსთათვის, ის არ არის ფილოლოგი ფილოლოგთათვის, ის არის, და ამიტომ ამ წიგს აწერია ასეთი ქვესათაური წიგნი ყველასათვის და არავისთვის. ჩვენ ვართ ყველა, რადიო შოკოლადის მსმენელები და წიგნების მსმენელები, ჩვენ ვართ ყველა, ჩვენთვისაა ეს წიგნი, ხოლო ვისაც გონია, რომ არ უნდა წაიკითხოს და ისე უნდა აგინოს, ისინი არიან არავინ და ასეთები ბლომად არიან მოგეხსენებად. მე ვიცი, რომ ამ გადაცემას რომ მართლა ყავდეს ახლა მასობრივი მსმენელი, შეიძლება ჩაქქონ, რომ როგორ გაუბედეს კაცზე შელობა, რომელიც ისე იგი დაისაჯა სწორედ იმის გამო, რომ არასწორად მსჯელობდა ქრისტეს წინააღმდეგ, ლაპარაკობდა, მაგრამ ხო გითხრათ ყველა რელიგიის წინააღმდეგ, დაისაჯა იმით, რომ სიგი აი ლენინი გაგიჟდა, ნიჩე გაგიჟდა, ყველა გაგიჟდება, რატომღაც სამხანაგი სტალინი არ გაგიჟდა და გამოცხადებულია გაეკაცათ. უნდა გითხრათ, სტალინს უყვარდა ნიჩე, ეს განსაკუთრებული აღმოჩენა იყო ჩემთვის, როდესაც მონტეფიორეს კლევებში გამოდნა ბევრი რამ, მათ შორის რომ სტალინს თურმე მოსწონდა ოსკარ უაილდი, ძალიან ცნობილია, მაგრამ ნიჩე რომ უყვარდა და დოსტოევსკი, ეს განსაკუთრებული ამბავია, იმიტომ რომ ამხანაგი სტალინიც როგორც ჩანს თავის თავს გრძნობდა სამყაროზე მაღლა პოროტებისა და სიკეთის მიღმა, ალბათ ზეკაცად აღიქვამდა თავს, თუმცა კი ერთი ჰქონდა, რომ კერათმიანი და მაღალი არ იყო და შეიძლება ასე ვთქვათ ნიჩეს საგინებელ ხალხის სიაში არ მოხვდა, მაგრამ მე ვიცი ერთი რამ, ეს წიგნი არის ეპოქალური წიგნი, საერთოდ ნიჩე არის ეპოქალური მოაზრონე. ამ წიგს კითხულობ ნახევარი არ გესმის, ეს სულიად ბუნებრივია, კიდე კითხულობ მეორე ნახევარი აღარ გესმის, რაც გესმოდა ის არ გესმის და სხვა. ეს არ არის წიგნი, რომლის მოყოლა შეიძლება, გადმოცემა მისი შეუძლებელია. ნიჩე იმდენად ერთგულია ანტიკურობის, რომ ზარათუსტრას მუდმივა თან ახლავს ჰომეროსის ორი მთავარი სიმბოლო, არწივი და გველი, და ეს არწივი და გველი ამით იწყება ილიადა და ესაა ხო მთავარი ბერძნული სიმბოლოები, და ესენი მუდმივად იქ არიან ხოლმე. ანტიკურობა, კლასიკურობა, კლასიკური ფილოლოგია ნიჩემ პირველად გამოიყენა, ასე ვთქვათ, მოძღვრებათა წინააღმდეგ. ერთხელ ვილამოვიც მოლენდორფმა, ყველაზე დიდმა კლასიკოსმა ფილოლოგმა, შეკითხვაზე, რომელი აღმსარებლობის ხარ, თუ რაც ნიშნავდა, ორ პასუხს, ან კათოლიკე ხარ, ან პროტესტანტი ხარ, მან თქვა, რომ მე ვარო პოლითეისტიო, ძველი ბერძნული რელიგიის წარმომადგენელი, და აწყენინა ყველას. ნიჩე ამასაც არ ამბობდა, იმიტომ ძველი წარმომადგენელი, ის ამბობდა, რომ მე პირდაპირ დიონისე ვარ. თუ კი ვინმეს
შეუძლია განასხვავოს ერთმანეთთან სიზმრისეული ხილვები, ნატიფი დახვეწილი აპოლონური ხილვები. იმისგან რა ხილვებსაც იძლევა თრობა, თუკი ვინმე შეუძლია ნარკოტიკისა და თრობის განსხვავება, მას უკვე წაკითხული აქვს ნიცშე, წაუკითხავთ. თუკი ვინმე უპირატესობას ანიჭებს თრობას, ის ნიცშიანელია. ამიტომ ქართველ ხალხს ახლა დიდი ბოდიში, მაგრამ ნიცშიანელობა მოსდგა მძველთაგანვე. შესაბამისად, ეს პირველმა, ერთ-ერთმა პირველმა ვაჟა-ფშაველამ დაინახა და ვაჟა-ფშაველა იყო ერთ-ერთი პირველი ქართველი ნიცშიანელი, თუმცა გააკრიტიკა, რა თქმა უნდა, იმ ნაწილებში, სადაც გასაკრიტიკებელი იყო, მაგრამ რაც შეეხება რელიგიასთან დამოკიდებულებას, ვაჟა-ფშაველასა და ნიცშეს შორის ისეთი ღრმა კავშირები აღმოჩნდა, არც მინდა ციტატები წამოვიყვანო, იმიტომ რომ ვიცი, რომ განსაკუთრებით ჩვენების ანტირელიგიური განწყობები არის აღქმული ძალიან მძიმე და ნიცშე ხო ისედაც თავისთავად ცნობილია, რომ როგორი კაცცა. მე დიდი იმედი მაქვს, რომ მომავალი არ დაჩაგრავს ქართულ მკითხველებს იმ თვალსაზრისით, რომ ბევრჯერ და სერიოზულად წავიკითხავთ ნიცშეს ნაშრომებს, და მიუხედავად იმისა, რომ არის ხალხი, რომელიც მას აკრიტიკებს, მას არ მოწონს და სხვა, ნიცშე კვლავ რჩება კამათის საგნად ქართულ საზოგადოებაში. Там все плюс, а с годой башни.